იქის შედეგებს ებრძვიან მარნეულში, ბოლნისსა და თეთრ წყაროში. ძლიერი წვიმების შედეგად დატბორილია ქუჩები და სოფლები. მარნეულში მდინარემ ბაზრის ტერიტორიაც დააზიანა. დილიდან ზარალის დამთვლელი სპეციალური კომისია მუშაობს ადგილზე. ადგილობრივები ითხოვენ დახმარებას. დეტალებს რუსუდან ლოლაძისგან მოვისმენთ. გუშინ მომხდარის ტიქის შემდეგ ზარალს ითვლიან მარნეულის მუნიციპალიტეტში განსაკუთრებულად დაზარალდა მარნეულის ბაზარი და მისი მიმდებარე ტერიტორია. თქვენ ახლა შეგიძლიათ კადრში ნახოთ თუ რა ხდება ადგილზე. მოსახლეობა ცდილობს შლამისგან და წყლისგან გაათავისუფლოს მაღაზიები. ამბობენ რომ მათი ზარალი არის საკმაოდ დიდი. აქ არის როგორც საკანცელარიო, ასევე საყოფაცხოვრებო ნივთების მაღაზიები და როგორც ადგილობრივები და მოვაჭრეები ამბობენ 600-მდე მაღაზიაა და არც ერთი მაღაზია არ არის დარჩენილი ისე რომ ზარალი არ ქონდეს. ამბობენ რომ მათი ზარალი 5000 ლარს აჭარბებს თითოეული მათგანი ზარალი. მაყურებელს შევახსენებ რომ გუშინ გადაუღებელი წვიმების შედეგად ადიდდა მდინარე ალგეთი ყველაზე ახლოს მდებარეობს სწორედ მარნეულის ბაზართან. დატბორა ბაზრის მიმდებარე ტერიტორია, ბაზრის მაღაზიები, მათ შორის დაიტბორა ადგილობრივი მოსახლეობა. მათ საკარმი დამონაკვეთებში შეუვარდათ წყალი. ადგილობრივი მოსახლეობა ამბობს, რომ დილიდან ასუფთავებენ საკუთარ მაღაზიებს, სავაჭრო პუნქტებს, თუმცა ვერ აუდიან და დახმარებას იტყოვენ ადგილობრივი ხელისუფლებისგან. ზარალი ძალიან დიდია, 50000 საჭარბებს. ქირა გადასახდელი მაქვს, ბანკის სესხი დასაფარი, რა გავაკეთო არ ვიცი. ნახეთ, თითო ტომარა 50 ლარიანია. სამნაწილად რაც არის დაწყობილი, ყველა გადასაყრელია. ყველაფერი გაფუჭდა. არავინ მოსულა და არ უკითხავს ჩვენი ამბავი. 15000 მაქვს ზარალი. გამაქვს მაღაზიიდან და ვყრით პროდუქციას, დახმარებას ვითხოვთ. ფაქტიურად გავკოტრდით, ამის გარდა არანაირი შემოსავალი არ გაგვაჩნია. აღარ ვიცი როგორ მოიქცე, უკვე აღარაფერი ვარგა. გადასაყრელია ყველაფერი. სასტრაფოდ გუჭირდება დახმარება. ნახეთ რა დღეში ვარ, ჯერ ზარალი არ დამიწვია, ფარდები თეთრეული, აღარაფერი ვარგა. მაღაზია სავსე იყო წყლით. ვცდილობ ჩვენი ძალებით გავასუფთავოთ. ჯერ დახმარებისთვის არავინ მოსულა. წყალდიდობის შედეგად მარნეულის ბაზრის გარდა ასევე დაზარალდა მარნეულის რამდენიმე ცენტრალური ქუჩა და მიმდებარე სოფლები. ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ მარნეულის მერს, ის ამბობს, რომ უკვე შექმნილია ზარალის დამთვლელი კომისია. შეძლების დაგვარად დაეხმარებიან, ასევე მისი განმარტებით გუშინ მთელი ღამის განმავლობაში მუშაობდნენ აქ სამაშველო სამსახურები და მიმდინარეობდა წყლის ამოწურვის სამუშაოები. მთელი ღამის განმავლობაში მობილიზებული იყვნენ სპეცტექნიკა და მაშველთა ჯგუფი და მინდა მოგახსენებთ, რომ 24 საათის განმავლობაში მერია სამუშაო პროცესში არის, ასევე მუშაობს ცხელი ხაზი, შექმნილია სტიკის კომისია და ასევე საჭიროებიდან გამომდინარე შექმნილია რამდენიმე სამუშაო ჯგუფი, რომელიც ამჟამად აქტიურად ადგილზე მუშაობს. დაახლოებით 30 სოფლამდე რამდენიმე სახლებია დაზარალებული. შევახსენებ, რომ მდინარე ალგეთის ადიდების შედეგად ზარალი მიიღო მარნეულის მუნიციპალიტეტმა. განსაკუთრებით დაზარალებული არის მარნეულის ბაზარი. 500-მდე მაღაზია არის აქ დატბორილი. ადგილობრივი მოსახლეობა დახმარებას იწყებს და ასევე ჩვენი ინფორმაციით ზარალი მიიღო ასევე ბოლნისისა და თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტში მდინარე ლიკმა ჯერჯერობით ადგილანგრია და მიმდებარე ტერიტორიები არის დაწყობილი. Madloba, es Rusudan Lola Dzeiko.